ვანი არის რა. ეს არის ჩემთვის მძიმე. Да ძალიან კარგად მესმის ჩვენი რიგითი მოქალაქეების გაბრაზება იმასთან დაკავშირებით, რომ რომლებიც უყურებენ ვიღაც პრივილეგირებულ პოლიტიკურ პოლიტიკოსების კასტას, რომლებიც იმის გამო, რომ პოლიტიკური მანტია მოიცვეს, ამის გამო ასეთი მძიმე კონკრეტული კრიმინალური დანაშაულების შემდგომ შეიწყალეს დღეს ყველასთვის. ერთადერთი მიზეზი და მიზანი უნდა იყოს, რომ ყველამ ერთად ამ ქვეყანას მოუაროთ ისე, რომ ჯერ კოვიდი დავამარცხოთ, შემდგომ ადამიანებს ელემენტარული შემოსავალი აღუდგინოთ ოჯახის მისატანად და პოლიტიკურად მერწმუნეთ. აი, ქართველი კაცი არის ბრძენი. მიუხედავად ყველაფრისა, რაც მოხდა, მიუხედავად რა შეფასებებიც არ უნდა იყოს, აგერ მოვა არჩევნები და აი მარჩევნებზე ვნახავთ, ვინ რა დაიმსახურა საქართველოს მოქალაქისგან.